Kartul investitsii daapudznebuli saatskhobebis ksel mantrem Bakoshi me6e filiali gaxsna ganxortselebuli investitsia 250000 dollaria, rogorc BMG-tan kompanis marketingis kommunikatsiis khemzgoneli Lika Mikhautadze atskhades Bakoshi antres me6e filiali Gushin gaixsna, sadats 6 adamiania dasakmebuli. Misi tkmit antres mkhridan utskhouri bazrebis ekspansia gzeldeba. Bakoshi kselis ganvitarobis paralelurat gazapkhulistvis Londonshi damatebiti obyektebis gaxsna ganixileba. Dgheistvis antres sakartveloshi 14 obyekts Bakoshi 6, ხოლო ლონდონში 1 ობიექტს მართავს. Terminalma 700000 ლარის ინვესტიციით მე6-ე ფილიალი გახსნა ტერმინალის ახალი სივრცე აღმაშენებლის გამზირზე ბიზნეს ცენტრ მოზაიკაში განთავსდა. Როგორც BMG-ის კომპანიის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა თამარ ჯინჭარაძემ განუცხადა, სამუშაო სივრცის კონცეფცია და ფასები ახალ ფილიალშიც იგივე რჩება. შესაბამისად, ფიქსირებული სამუშაო ადგილები, შეხოდრების ოთახებით, კაფეთი და მოსასვენებელი ზონებით სარგებლობა წევრებს ახალ სივრცეში შეეძლებათ. ჯინჭარაძის თქმით, გაფართოება სამუშაო სივრცეზე მაღალმა ინტერესმა განაპირობა რეგიონში ყველაზე დიდი საერთო სამუშაო სივრცე ტერმინალი დღეისთვის თბილისში 6 ფილიალს და 4000-მდე წევრს აერთიანებს. მათი უმეტესობა სტარტაპები, ფრილანსერები, საერთაშორისო კომპანიები და მსხვილი ჯგუფები არიან. Grato სათბურებამ პირველი მაღაზია თბილისში კოსტავას ქუჩაზე Grato პასაჟში გახსნა, სადაც მომხმარებელი კომპანიის სათბურებში მოყვანილ მცენარეებს, მათ შორის შობის ვარსკვლავის, შიდა ინტერიერის ყვავილებისა და სხვადასხვა მცენარის შეძენას მოახერხებს. Როგორც კომპანიის გენერალურმა მენეჯერმა სოფო ჯორბენაძემ BMG-ს განუცხადა, Grato სათბურებში მოყვანილ მცენარეების ფასი 10 ლარიდან იწყება. Grato სათბურები, რომელიც 15 ადამიანს ასაქმებს, 60-ზე მეტი სახეობის მცენარის მოყვანით არის დაკავებული, გარდა სათბურებისა დაახლოებით 1 წელია, რაც კომპანიამ სანერგე მეურნეობას გაა შენა. შვეიცარიული აგრარული სკოლა კავკასია მიმდინარე თვეში მათივე წარმოების რძის პროდუქტების რეალიზაციას დაიწყებს. საუბარია 4 სახეობის ყველის რძისა და იოგურტის პროდუქტებზე, რომელსაც უახლოეს მომავალში კარაქიც დაემატება. როგორც BMG შვეიცარიული აგრარული სკოლის კავკასიის დირექტორმა თინათინ მახარაძემ განუცხადა, პროდუქტი ქსელურ მარკეტებში არ შევადა თბილისში კომპანიის საკუთარ სივრცეში გაიყიდება. სამომავლოდ კი მიწოდება ჰორეკა სექტორისთვისაც განიხილება. დმაინის მუნიციპალიტეტში, სადაც შვეიცარიული პროფესიული განათლების მოდელის მიხედვით სკოლა და საცხოვრებელი კამპუსი ფუნქციონირებს, კომპანია საკუთარ ფერმებსაც ფლობს. პროდუქცია ადგილზე შვეიცარიული ტექნოლოგიით მზადდება. Natenadzis Marnis Meskhuri Ghino akhal bazrebze shedis. Amis shesakheb BMG-s kompaniis damfuznebelma Georgi Natenadzem ganotskhada. Kompaniam 4 kveqnidan sheqveta Berlinis Ghinis festivalis paragdebshi miigo. Meghvini aghnishavs, rom organuli Ghinis mtsarmoebeli mtsire marnebisvis es festivali 2 tsliani pauzis shemde kargi shedegebis momtani aghmochda. Meskhuri Ghini daintereseden Avstriidan da Finetidan, kholo Kanadidan da Shveitsariidan Meghvinem shetavazeba akhali potentsiuri partnerebis mkhridan miigo. Компания Living Development-ის საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ნაძალადევში სოთნე დადიანის ქუჩაზე თანამედროვე ტიპის საცხოვრებელი უბნის პროექტს ახორციელებს. პროექტის მხარდასაჭერად ბანკის მიერ 2.85 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა. აღნიშნული პროექტი 2-12 სართულიან და 2-9 სართულიან საცხოვრებელ კორპუსს, 4800 კვადრატულ მეტრზე გამწვანებულ სივრცეს და 200 საპარკინგი ადგილს აერთიანებს. ტერიტორიაზე 600 მეტრზე მეტი სიგრძის ველობილიკი, საფეხბურთო და საკალათბურთო მოედნები განთავსდება. გარდა ამისა, თანამედროვე უბანში 7 პენთაუსი, 42 ბინა და მოუკიდებელი გასასვლელი და ცალკე მდგომ კომერციულ პარკზე თავისივე მიწისქვეშა პარკინგით მოეწყობა. საქართველოს რუსულ ენერგოგიგანტ ინტერაოსთან საარბიტრაჟო დავა წააგო. 23 ნოემბერს სტოკჰოლმის არბიტრაჟო ტრიბუნალმა საქართველოს ინტერაოს სასარგებლო 80.5 მილიონის გადახდა დააკისრა. საარბიტრაჟო დავა 2017 წლიდან მიმდინარეობდა, საქართველოს მთავრობა ფაქტს ადასტურებს. იუსტიციის სამინისტრომ განაცხადა, რომ მათ გადაწყვეტილება უკვე გაასაჩივრეს. საინტერესოა კითხვა, რისი გასაჩივრება შეეძლო საქართველოს მთავრობას. PLC იურისტის რუსაჭკუ ასერის თქმით, საჩივარი მხოლოდ პროცედურულ ნაწილს შეიძლება რომ ეხებოდეს და სასამართლო დავის შინაარსობრივ განხილვაში ვერ შევა. Არსებობს ორი პროცედურა, ესე ვთქვათ, საარბიტრაჟო, საბოლოო საარბიტრაჟო გადაწყვეტილების წინააღმდეგ. ეს არის ერთი გაუქმების პროცედურა, როცა წაგებულ მხარეს შეუძლია შეეწინააღმდეგოს გადაწყვეტილებას და მეორე, ვთქვათ, ცნობა აღსრულების ეტაპზე შეეწინააღმდეგოს გადაწყვეტილების ცნობა აღსრულებას, როცა ეს გადაწყვეტილება უკვე საქართველოში ჩამოვა. Როგორც განცხადებიდან ირკვევა, სავარაუდოდ გაუქმებაზე აქვს შეტანილი საქართველოს სახელმწიფოს ამ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების გაუქმებაზე მიმართა სტოკჰოლმის სასამართლოს.
მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო არბიტრაჟმა ნაწილობრივ გაიზიარა ინტერაოს პოზიციები, მაშინაც და დღესაც მიგვაჩნია, რომ აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილებაა, რომ არ გავზარდოთ ტარიფები მომხმარებლებისთვის, მათ შორის არც თელასისთვის გადასახდელი ტარიფი. ამ შესახებ ნათია თურნავამ საარბიტრაჟო სასამართლოში ინტერაოსთან მიმდინარე დავასთან დაკავშირებით გაკეთებული კომენტარის დროს განაცხადა. თურნავას შეფასებით, დენის ტარიფი დგინდება დამოუკიდებელი მარეგულირებლის, სემეკის მიერ და ის გამჭვირვალე მეთოდოლოგიას ეფუძნება. ინტერაოსთან დავა სწორედ სატარიფო პოლიტიკას შეეხებოდა. როგორც ნათია თურნავამ აღნიშნა, ეს შემთხვევა კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის მივახციოთ ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას და განვავითაროთ საკუთარი ენერგოგენერაციის წყაროები, რათა ნაკლებად ვიყოთ ნებისმიერი ქვეყნის ნებასურვილზე დამოკიდებულები. პირველი დეკემბერი 2021 წელი. საქართველოში მწვანე პასპორტების სისტემა ამოქმედა. მწვანე სტატუსი კი გააქტიურდა, თუმცა მისი მოპოვება საქართველოში უფრო მარტივია, ვიდრე სხვა ქვეყნებში, რომლებმაც ეს სისტემა ჩვენზე ბევრად ადრე დანერგეს. პანდემიის განმავლობაში და არა მარტო. როგორც ჩვენთან ხდება, ხოლმე სიახლეს არც ახლა ჩაულია ხარვეზების გარეშე. დილიდან ამოქმედებულ მწვანე პასპორტებში ასახული QR კოდების აღქმა გართულდა, რამაც ობიექტებში მცირეოდენი გაუგებრობა და რიგები გამოიწვია. არ იკითხება ნორმალურად QR კოდები, რომლებიც გინდება ერთ და გინდება მეორე აპლიკაციაში. ესეც რაღაცა პრობლემასთან არის დაკავშირებული. არ ვიცი, ორგანიზაციული მხარე გადაწყვეტილების მიღების, გაწყვეტილების დანერგვის და მათი ასე ვთქვათ შემდგომი ლოგიკური განვითარების, ან თუნდაც ეტაპობრივი ამოქმედების გაწყვეტილია. იყო ხარვეზები, QR კოდს არ კითხულობდა, წაკითხვის შემდეგ დატვირთვა სჭირდებოდა დიდი ხანი. ხარვეზები ვაცნობე შესაბამის სამსახურებს და რამდენიმე საათში მოხდა ხარვეზების აღმოფხვრა. ეხლა უკვე მუშაობს ჩაულებრივად აპლიკაციამ. მოუმზადებელი იყო, ფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს და შესაბამის სამსახურებით მსგავსი აპლიკაციის შექმნისთვის და უფრო მეტი დრო იყო დახარჯულიყო, ბევრად უკეთეს იქნებოდა. მგონია, რომ ამდენი ხარვეზი არ იქნებოდა, ამდენი დღეს იყო. პრობლემა რამდენიმე საათში კი აღმოიფხვრა, თუმცა კერძო სექტორს სხვა ნაწილშიც აქვს კითხვები. ხის განმავლობაში BMG-მ ის ბიზნესები მოიკითხა, რომლებმაც მწვანე პასპორტების სისტემა მთავრობის მითითებამდე გააქტიურეს. მათ შორისაა ფიტნეს ცენტრი წრე, სადაც შიდა რეგულაციები ობიექტში შესვლაზე სექტემბრიდან მოქმედებს. ობიექტ მწვანე პასპორტების სისტემაზე გადასვლა არ გაუჭირდა, თუმცა რეგულაციები უფრო მეტად გაამკაცრა. კონკრეტულად კი წრეში უვადო მწვანე პასპორტებს COVID გადატანილებისთვის აცნობენ. ჩვენ დავტოვეთ ჩვენი რეგულაცია, რომელიც აქამდე ქონდა და მხოლოდ ერთ თვეს ვაძლევთ ჩვენ მომხმარებლებს ვადას, რომ COVID-ის გადატანის შემდეგ იყიდონ აბონემენტი. ჩევა, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციისგან არის, რომ ერთი თვის შემდეგ COVID-ის მოხდის შემდეგ შესაძლებელი არის უკვე ვაქცინაცია. ჩვენი ამომავალი წერტილი არის ჩვენი მომხმარებლების უსაფრთხოება და ბევრად უფრო უსაფრთხო გარემო. სწორედ ამიტომ დავტოვეთ ეს რეგულაცია, რომელიც აქამდე ქონდა. ის რომ თავრობის მიერ შემოღებული მწვანე პასპორტი მომხმარებლების უსაფრთხოებას ზიანს აყენებს, ამას ამბობს ჩვენთან საუბარში რესტორან შავი ლომის დამფუძნებელი მერი გუბელაძეც, რომელსაც რესტორანში შესვლაზე რეგულაციები რამდენიმე თვეა გააქტიურებული აქვს. მისი თქმით, უვადო მწვანე პასპორტის ამოქმედებით ის უსაფრთხოება, რაც რესტორანში აქამდე იყო, ირღვევა. გუბელაძე საუბრობს სხვა ხარვეზებზეც, მათ შორის არასამართლიანად და არასწორად მიაჩნია ის გადაწყვეტილება, რომ COVID პასპორტის ქონა არ გახდა სავალდებულო დასაქმებული პერსონალისთვის. კითხვა მე რაც მაქვს და არა მხოლოდ მე, ბევრ სტუმარს გაუჩნდება ეს კითხვა. რანაირად ითხოვს სტუმარს, თხოვს სტუმარს იყოს აცრილი, როცა შენი პერსონალი, სტაფი, თანამშრომელი არ ყავს აცრილი და ამას რამდენადაც ვიცი, არ ითხოვს დღევანდელი რეგულაცია. ეს არის აბსურდია აბსოლუტურად. და ისეთი გრძნობა მაქვს, რომ აქამდე უფრო დაცული ვიყავი, ვიდრე ახლა ამ რეგულაციის ამოქმედების შემდეგ ვიქნები, თუნდაც იმიტომ, რომ უვადო მწვანე პასპორტები ექნებათ ადამიანებს და როცა ადამიანი შემოვა ჩემთან ან თავის მწვანე პასპორტით, მე უკვე აღარ მაქვს უფლება ვქექო, როდის გადაიტანა და ამის მიხედვით უარი უთხრა მას შემოსვლაზე, ასე რომ მოგვიწევ შემოუშვათ. მწვანე პასპორტების სისტემაში რო ცვლილებებია საჭირო, ამაზე საუბრობენ ჯანდაცვის სპეციალისტები. თბილისის ბალნეოლოგიური სპა კურორტის სამედიცინო მიმართულების ხელმძღვანელი ირაკლი გამყრელიძე აცხადებს, რომ თავრობის მიერ ამოქმედებული მწვანე პასპორტი იმ მიზანს არ ამართლებს, რის გამოც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ამოქმედდა. გამყრელიძის თქმით, ჩვენთან მწვანე პასპორტს ეგრეთ წოდებული დაშვების დოკუმენტის ფუნქცია მიენიჭა. დაშვების დოკუმენტად აღიქვავს მოსახლეობის ის უკვე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც ოდესღაც გადატანილი აქვს COVID ინფექცია. გარდა ამისა, ესეთი ტიპის დაშვება, რომ უვადოდ შესაძლებელია COVID ინფექცია გადატანილ პირს ჰქონდეს მწვანე სტატუსი, ძალიან მაღალ რისკს აჩენს იმისას, რომ COVID ინფექციის
დიაგნოსტიკის ნაწილში გაჩნდეს რაღაც არაკეთილი სიმპტომები, ასე ვთქვათ, საქმიანობის შემთხვევები რა. ამიტომ ძალიან ბევრი რისკი ალბათ, რომელიც რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ახლავს ნებისმიერ გადაწყვეტილებას, არ იყო ბოლომდე გაასწრებული. ამ ფორმით მწვანე პასპორტების ამოქმედებას არ ეთანხმებიან ერთ საკანონმდებლო ორგანოში. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ლადო კახაძე აცხადებს, რომ ამ მიმართულებით რეგულაციებით გასამკაცრებელია. უსაფრთხო მასპინძელი, უსაფრთხო სტუმარი. წვანე უნდა იყოს ის ლოკაცია, სადაც მიდიხარ, შენი და შენც უსაფრთხო სტუმარი უნდა მიყვიდე. მე მაინც მემკვიდრე ვადიანობას და მეცნიერების აბსოლუტურად უმრავლესობა ეხება ვადიანობას, რამეთუ უსაფრთხოების ელემენტი შეიცავს ეტაპობრივი დაგვირება. მაშინ მეთოხება NCDC-ს და დარწმუნებულია, რომ ყველა მეცნიერი პრაქტიკოსი და ეპიდემიოლოგი ამას ამ რეკომენდაციას ერთმანეთისას იზიარებს. დიახაი, ესეთია რეალობა. ნაკლებად მწვანე პასპორტების სისტემა მთავრობის გარდა ყველას კრიტიკას იმსახურებს. ფაქტია, სხვა რაღაც შევუკვეთეთ, მაგრამ სხვა რამ მივიღეთ. კითხვაზე თუ რითი იყო გამყარებული მთავრობის გადაწყვეტილებები მწვანე პასპორტებთან მიმართებით ჯანდაცვის სამინისტროს მისეული. პარი არგუმენტი აქვს. ზოგადად საქართველოს ნაირი ქვეყანა მეორე მსოფლიოში არსად არ არის და ჩვენ ყველაფერში განსაკუთრებულები ვართ და სწორედ აქედან გამომდინარე ასევე განსაკუთრებულები ვართ ორი მწვანე პასპორტით, უვადო პასპორტით და ეს ყველაფერი გამომდინარეობს ალბათ ჩვენი გენეტიკიდან და ჩვენი ხასიათიდან, ჩვენ თითოეული მათგანი ვართ ქართველი. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელ ამირან გამყრელიძის განცხადებით, ვაქცინაციის წახალისების 200 ლარიანმა მექანიზმმა და მწვანე პასპორტის მექანიზმის გაცხადება მიმოქმედა. როგორც გამყრელიძემ განმარტა, ამ დროისთვის 200 ლარიანი წახალისების დაწყებიდან დღემდე 56.432 ადამიანი აიცრა, რაც კარგია, თუმცა არა საკმარისი. სამთრის პერიოდში განსაკუთრებით ფრთხილად უნდა ვიყოთ, რაც შეეხება აცრებს ნოემბრის საშუალოს, ჯობს ოქტომბრის საშუალოს ცოტათი, თუმცა ბოლო კვირაში საშუალო გვაქვს 11.863 აცრა დღეში. განაცხადა ამირან გამყრელიძემ და მოქალაქეებს ვაქცინაციის გააქტიურებისკენ მოუწოდა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განცხადებით, საქართველოში ვაქცინაციის პროცესში ბუსტერ დოზების გაკეთების ინტერვალის შემცირების საკითხთან მიმართებით ექსპერტთა რეკომენდაციები უწყებას 2 დეკემბერს ექნება. ამის შესახებ თამარ გაბუნიამ იმუნიზაციის საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. მან განმარტა, რომ დღემდე საქართველოში სინოვაკის და სინოფარმის ვაქცინის ბუსტერ დოზის გაკეთების შემთხვევაში ინტერვალი 3 თვე იყო, ხოლო ფაიზერის შემთხვევაში კი 6 თვე. თუმცა ომიკრონის შტამის გავრცელების შემდეგ რიგ ქვეყნებში ბუსტერ დოზების გაკეთების ინტერვალი გადაიხედა. შესაბამისად, საქართველოს ამ საკითხის გადახედვას ექსპერტ და რეკომენდაციების მიღების შემდეგ მოახერხებს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის განცხადებით, სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული გრიპის აცრების პროცესი კვლავაც რისკჯგუფებისთვის გაგრძელდება. როგორც გამყრელიძე ამბობს, თუ უფასო ვაქცინაზე დიდი აქტივობა არ იქნება, შესაძლოა რამდენიმე დღით ისევ ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდეს. მისივე თქმით, 1 დეკემბრამდე უფასო აცრებით დიდი აქტივობა მხოლოდ თბილისში იყო. 22 ნოემბრიდან 1 დეკემბრამდე გრიპის ვაქცინის გაკეთება 6 თვის ასაკიდან საქართველოს ყველა მოქალაქეს უფასოდ შეეძლო. სოკარ ჯორჯია გაზის არასაყოფა ცხოვრება აბონენტები 1 კუბური მეტრი გაზის მოხმარებისთვის 20 თეთრით მეტს გადაიხდიან, შესაბამისად ტარიფი 1 ლარი და 15 თეთრი იქნება. ასეთივე ტარიფი დაადგინა შეპესე ინტერგაზმა, რომელიც ახალციხისა და ასპინძის რაიონებს ემსახურება. ამ შემთხვევაში გაზი 6 თეთრით გძვირდება. რეგიონების უდიდეს ნაწილს სოკარი ფარავს, მათ შორის ბუნებრივ გასაწვდის პურის ქარხნებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ ტარიფის ცვლილება მათ არ შეეხება. სოფელ ლაფანყურში ადგილობრივები ლოპოტა ჰესის მშენებლობას აპროტესტებენ. როგორც საპროტესტო აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში განაცხადა, ადგილობრივები ჰესის აშენებას არ დაუშვებენ, რადგან მათი ინფორმაციით ელექტროსადგურის მშენებლობის შედეგად მდინარის წყალი მილებში მოექცევა. სოფელი კი როგორც სასმელი, ასევე სარწყავი წყლის გარეშე დარჩება. როგორც კომპანიის ართანა ლოპოტას ხელმძღვანელმა ბიძინა იმნაძემ BMG-ს განუცხადა, კომპანიამ ტექნიკა სამშენებლო ტერიტორიიდან დროებით გამოიყვანა. ინვესტორი იმედოვნებს, რომ დაგეგმილ შეხვედრაზე მხარეები შეთანხმდებიან და ჰესის მშენებლობა გაგრძელდება. ჩვენ გუშინ შევდიოდით მოსამზადებელი სამუშაობის დაწყების მიზნით, ანუ მცირე ტექნიკა შეგვყავდა, იქ დასაწყობება დალაგება გვინდოდა სამშენებლო ანაკის ტერიტორიაზე. გუშინვე შემდეგ, ნუ ცოტა ისეთი არასასიამოვნო სიტუაცია შეიქმნა, ცხადია და მერის თხოვნით და ძალიან მადლობელები ვართ ესეთი აქტიური ჩართულობისთვის ადგილობრივი ხელისუფლების, მერის თხოვნით, რომ გაგვემუხდა სიტუაცია, გუშინ გამოვიდა ჩვენი ბრიგადა სამშენებლოდან და რამოდენიმე დღეში ჩავატარებთ კიდევ საუბრებს ადგილობრივ მოსახლეობასთან და რამოდენიმე დღეში დავწერთ
სამშენებლო ტერიტორიაზე სამუშაოების თვალსაზრისით ფართო მასშტაბიანი სრული სამუშაოების დაწყებას ვაპირებთ და იმედია რომ ერთ წელიწადში დასრულდება სამუშაოები და აღავშენოთ პროტოკოლი ამ ჰეს. პარლამენტმა დაჩქარებული წესით დაიწყო ახალი კანონპროექტის განხილვა, რომელიც თამბაქოს მოხმარებაზე ახალ რეგულაციებს აწესებს. კერძოდ, თამბაქოს მოწევა იკრძალება საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მათ შორის ტაქსში. შეზღუდვა ვრცელდება ასევე იმ კერძო სატრანსპორტო საშუალებებზეც, რომელსაც არასრულწლოვანი გადაჰყავს. წარმოდგენილი ცვლილებების ავტორი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი და არასამთავრობო ორგანიზაცია თამბაქოს კონტროლის ალიანსია. ჯანდაცვის კომიტეტი, რომელმაც წარმოდგენილი ცვლილებების ინიცირება მოახდინა, დოკუმენტს დაჩქარებული წესით განიხილავს. როგორც დღის წესრიგიდან ხდება ცნობილი, მისი განხილვაც და დამტკიცებაც მიმდინარე თვეში უნდა მოესწროს, რადგან თამბაქოს ახლებური რეგულირება უკვე მომავალი წლის 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს. საზოგადოებრივ ტრანსპორტში იკრძალება მოწევა. აქ მოიაზრება ტაქსიც. ტაქსი მოწევა იკრძალება. ტაქსი არის სივრცე, სადაც ზღოლის მიერ ჩადენილი საქციელის მოწევაც დასჯადია და მგზავრის მიერ ჩადენილი საქციელის დასჯადია. ხოლო ადმინისტრება მოხდება ზღოლის მეოხებით. ზღოლი უნდა გაუფრთხილდეს იმ სივრცეს, სადაც უსაფრთხოება უნდა იყოს დაცული. ასევე სანქციას დაექვემდებარება ნებისმიერი ავტოსატრანსპორტო საშუალება, რომელიც გადაყვანას დაექვემდებარება არასრულწლოვანი ადამიანს. კანონპროექტის მიხედვით კიდევ ერთი ცვლილება ეხება თამბაქოს მწარმოებელ კომპანიებს. კერძოდ, შემოდის ეგრეთ წოდებული ბრენდის გაფართოვების ცნება, რაც კომპანიებს თამბაქოს ნაწარმის მარკეტინგს უზღუდავს. სწორედ ამ ნაწილთან დაკავშირებით აქვს ბიზნეს შენიშვნები. მათთვის გაურკვეველია, რა იგულისხმება კანონპროექტში არსებულ ამ ჩანაწერში, მით უმეტეს მაშინ, როცა არაერთი მიმართვის მიუხედავად კერძო სექტორი ცვლილებების განხილვაში არ მონაწილეობს. ბრენდის გაფართოების ცნება შემოდის, რაც ცოტა გაუგებარიც არის, შეიძლება თქვას ეს პრეცედენტი ევროპაში, თუმცა ჩვენთან საქართველოში წლევანდელი წლის 1 იანვრიდან ისედაც თარუები დაიხურა, თამბაქო როგორც შიდა ასე გარე ხილვადობის კუთხით, შესაბამისად აბსოლუტურად გაუგებარია. დამატებით რა სახის თარუების კორექტირებაზე არის საუბარი, იმიტომ რომ სექტორმა უკვე საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსი ჩადო ამის გადაწყობაში, რომ ახალ რეგულაციებთან შესაბამისობაში მოგვეყვანა. ერთი წელი არ არის სრულად გასული და უკვე რაღაც ახალ რეგულაციებზე საუბარი, მით უმეტეს როცა ტექნიკურ კუთხეზეა, როგორც მინიმუმ სექტორთან რაღაც კომუნიკაცია შემდგარიყო, ძალიან უსასურველი და კარგი იქნებოდა და ჩვეულებრივი პრაქტიკა არის. ჩვენთან კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავსვა, რომ ეს რაღაცა გაუმჭვირვალე პროცესთან გვაქვს საქმე, არა ეს პირველად არ ხდება სამწუხაროდ. პარალელურად ცვლილებებია თამბაქოს ახალი ნაწარმის რეგულირებასთან დაკავშირებითაც. კერძოდ, პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტით ახალი თაობის თამბაქოს ნაწარმზე პიქტოგრამის გარეშე სამედიცინო გაფრთხილების მითითების ვალდებულება 2022 წლის ნაცვლად 2025 წლიდან ამოქმედდება. ტრადიციული თამბაქოს კომპანიებს ამ ნაწილთან დაკავშირებითაც აქვთ შენიშვნები. დაჩქარების წესი თათო 2022 წლის 1 იანვრიდან ძალაში უნდა შესულიყო კანონი წესის აღსრულების თაობაზე, რომელიც გულისხმობდა დახურებადი თამბაქოსა და თამბაქოს ახალი სახეობებზე პიქტოგრამის დატანების წესს. და ჩვენ ამისი ამოქმედების ვადა გადაგვაქვს 2022 წლის 1 იანვრის ნაცვლად 2025 წლის 1 იანვრიდან. ეს არის ინდუსტრიამ ზატყოფნა ვერ გამოთქვა ამ პროცესის შესასრულებლად. თუ ამ შემთხვევაში ახალი კატეგორიის თამბაქოს ხდება ამის გადავადება 25 წლამდე, მაშინ რატო არ შეიძლება, რომ ისევე ფილტრიან სიგარეტზე არსებული გამოწვევების გათვალისწინებით, ან მით უმეტეს საკმაოდ რთული წლები იყო ბოლო ორი კორონავირუსთან გამომდინარე, მოხდეს დანარჩენ სექტორზე თქვა იგივე გადავადების გაკეთება? ამ შეკითხვაზე პასუხი არა მაქვს, იმიტომ რომ დღეს გვკომარებთ, როგორც უკვე თქვი, 2023 წლის 1 იანვრიდან ჩვეულებრივ ფილტრიან და უფილტრო სიგარეტზე ახალი ნორმა უნდა შევიდეს ძალში და ამოქმედდეს, რომელიც ეგრეთ წოდებულ სტანდარტიზებულ შეფთვას მოიცავს. Ну ჩვენი რა თქმა უნდა სურვილი და თხოვნა იქნება არსებული სიტუაციის გათვალისწინებით, რომ ეს საკითხიც განეხილათ ამავე წელსში და თუ ერთ სექტორზე ხდება და ერთ კონკრეტულ სეგმენტზე რაღაცის გადავადება და შეღავათის გაკეთება, დანარჩენი სექტორისთვისაც რაღაცა ერთიანი მსგავსი მიდგომა შემუშავებულიყო და არა ესე დაცალკევებულად და კომუნიკაციის გარეშე.
პარლამენტში წარდგენილია ასევე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში ცვლილებების პროექტიც, რომელიც თამბაქოს მოხმარების ახალი წესის დარღვევის შემთხვევაში საჯარიმო სანქციების გამკაცრებას ითვალისწინებს. კერძოდ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში კანონის დარღვევა 200 ლარიან ჯარიმას ექვემდებარება, ხოლო 50 ლარით დაჯარიმდებიან კერძო ავტომობილის მფლობელები. კანონპროექტით 200 ლარიდან 500 ლარამდე იზრდება ასევე სანქცია, თუ თამბაქოს რეალიზაცია საგანმანათლებლო დაწესებულებებთან ახლოს 50 მეტრის რადიუსში განხორციელდება. Საგენტო საწარმოე საქართველოში პროგრამაში სუბსიდირებული იპოთეკური სესხი ცვლილება შევიდა. კერძოდ, გაფართოვდა მარტოხელა მშობლის სტატუსის განსაზღვრება. ცვლილების თანახმად პროგრამით სარგებლობა შეეძლებათ საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად მარტოხელა მშობლის სტატუსის მქონე საქართველოს მოქალაქეს, ან საქართველოს მოქალაქე ფიზიკურ პირს, რომელიც სესხის აღების მომენტში არ იმყოფება რეგისტრირებულ ქორწინებაში და ჰყავს არასრულწლოვანი შვილი ან აყვანილი შვილი. შეგახსენებთ, რომ პროგრამა ითვალისწინებს სესხზე დარიცხული საპროცენტო სარგებლის სუბსიდირებას სესხის გაცემიდან 60 თვის მანძილზე. პირველ 2 დეკემბერს საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს და საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობის ერთობლივი დელეგაცია კახეთს ეწვია. როგორც ევროკავშირში განმარტავენ ვიზიტის მიზანი, რეგიონების ინტეგრირებული განვითარების საპილოტე პროგრამის ხარგლებში მხარდაჭერილი პროექტების დათვალიერება იყო. შეგახსენებთ, აღნიშნული პროგრამის ბიუჯეტი 220 მილიონ ლარს შეადგენს, საიდანაც 186 მილიონი ლარი ევროკავშირის დაფინანსება. კახეთში ორდღიანი ვიზიტით იმყოფები, რათა თავად ვიხილო ევროკავშირის მიერ კახეთის მოსახლეობისთვის გაწეული მხარდაჭერის კონკრეტული შედეგები. კახეთი ევროკავშირის ერთ-ერთი მიზნობრივი რეგიონია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დიდ ინვესტიციას ვახორციელებთ პრიორიტეტულ სფეროებში, როგორიცაა ტურიზმის განვითარება, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, ასევე ურბანული განახლება, რითაც ვეხმარებით რეგიონს მისი პოტენციალის სრულად გამოყენებაში. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად ახავ არაერთ პროექტს, რომელსაც მხარს უჭერთ რეგიონული განვითარების ჩვენი ერთობლივი პროგრამის ფარგლებში. ვჯერა, რომ რეგიონული განვითარება ქვეყნის ჰარმონიული განვითარების მნიშვნელოვანი წინაპირობაა. მოუთმენლად ველი მომავალი დღეების განმავლობაში ყველა ამ პროექტის მონახულებას. გასული კვირის განმავლობაში მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირების 3.800.000-მდე ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა 47.524 ადამიანი. ამის შესახებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ყოველკვირეულ ანგარიშია აღნიშნული. ამასთან, ჯანმოს მონაცემებით, მსოფლიოში გასულ კვირაში კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობა წინა კვირასთან შედარებით 10%-ით შემცირდა და ინფიცირების შემთხვევები კი თითქმის ანალოგიურია. ჯანმოს მონაცემებით, ინფიცირების ახალი შემთხვევებიდან 70% ევროპის რეგიონში გამოვლინდა და ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა ამერიკის შეერთებულ შტატებში დაფიქსირდა. შემდეგ მოდის გერმანია, მესამე ადგილზე კი გაერთიანებული სამეფოა. სოფლიოს 10 უმდიდრესი ადამიანის ერთობლივი ქონება პარასკევს საფონდო ბირჟების ვარდნის გამო 37.1 მილიარდი დოლარი შემცირდა. ამიტომაც მიმდინარე წლის შავი პარასკევი წლის ყველაზე საშინელ დღედ დასახელდა. ამის შესახებ რუსული ფორბსი წერს. ფორბს რეალ ტაიმის რეიტინგის თანახმად ტესლას და სპეისიქსის დამფუძნებლის ილონ მასკის ქონება ამ დღეს 7.9 მილიარდი შემცირდა და 282.4 მილიარდი შეადგინა. ამაზონის დამფუძნებლის ჯეფ ბეზოსის ქონება კი 3.8 მილიარდი შემცირდა და დღეს ის 201.6 მილიარდია.